მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა და კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ რეგისტრ, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი უზერნეიმი, იმეილი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა და კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 რობუქსი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს რობლოქსის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ რობუქსების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 რობუქსი. ახლა აკაუნტზე მიზის სურათ 3656 რობუქსი და დავაჭრობი აი ამ ლურჯღილაკს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ ჯგუფში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ეს საიტზე და დააწყებით confirm payout. მარჯვენა ქვედა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 რობუქსი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს რობლოქსს და უკვე 3651 რობუქსი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებას. მოგესალმებით, მეგობრებო, დაგებრუნდით რობლოქსის ახალი ვიდეოთი. დღეს ჩვენ ერთად არიან შმაპატაცი და შმაფსონი. მიესალმეთ, მეგობრებო. მოგესალმებით. მოგეთ დღეს ცოტა სხვა რაკურსით წარმოგიდგით წინ. მეგობრებო, სათვალით ძალიან განსხვავებული ეს არის, რა ქვია, წყობა ამ სათვალეს. განახლებაც არის 30 წამში და სპეციალურად გვინდოდა რომ გადაგგვიღოთ თქვენთვის ეს ვიდეო. ვალაიქებთ ვიდეოს, ვიწერთ ახს და ვაქტივირებთ წარსღელაქს, შეომხედეთ. ორი სათვალე მეკეთია. ანუ ხარ როგორი მომენტი არის, უბრალოდ გეტყვით და გაგებით მინდა რომ მოეკიდოთ. ანუ ეს სათვალე მეხმარება კარგად დანახვაში. ეს რომ მოიხსნა, ვეღარაფერს ვეღარ ხედავ და შესაბამისად დაძვენ უკი. ამიტომ, ეხა რეგიტი მაყურებელი, ეს შემოვიდა უცხო მაყურებელი, ხო? ხო ვერ მიხვდება რომ მე ორი სათვალე მეკეთია და ნუ მოკლედ ასე ვიქნები ხოლმე ხანდახან ვიდეოში. ხო და ისე 4 3 2 1 კიდევ ერთი კაი სიახლე VIP ვიყიდეთ რა. ალბათ გაინტერესებთ VIP სად არის, ხო? ოპა, რეჯოინო, გამოდი თუ სერვერი დარის. დავაი, გავედით. გამოდი, ყველა გამოდი. დავაი, შევდივარ, ხო? მინდა რომ აღშეგვიძლია მესამე. პირველი შევდივარ. ხო, ხალხო, VIP-ის ლინკი გაინტერესებთ, ხო, ალბათ. VIP-ის ლინკი არის ჩვენს Discord-ში, ინფორმაციის Discord-ში. ინფორმაციის text channel-ზე არის ლინკი და შეგიძლიათ მაინდა. და ჯოინდეთ ჩვენს სერვერს. და ვიზუალიზაცია გააკეთე უცებ. ნახე უყურე ახლა. მოდი ხომ ეს თვალეს მოვიხსნე მეგობრებო, ამ ეტაპზე, ხო? უფ, გამინაცდა თვალები ჩემი კაი. და რა ხდება ახლა? ახალი განახლებაო, მისიებიო, ახალი 8 ჰოვერბორდიო, გაორმაგებული გინგერ ბრედი, limited time christmas egg, candy kensi, super magnet game passi, super magnetis game passi, ახალი game passiო? სუპერ მაგნიტის. კი, ახალი გეიმ პასი ხო კი? იყოს ეს გეიმ პასებზე ნახსაბა. სასაკლებია რა ის ამსონ. დაიცა. ბიჭო, გვერდზე ჰოვერბორთან დააჭირე, ჰო, იმას. ჰო, მე. ვაა, გადაო. კენდი კენში არის. მა ამას ჩვენ ვერ დავითრიო. ბიჭო, აი, შეგულია მარტო. ახალი წლის შეგულია რომ დავითრიოს ჰო მარტო. მე VIP-ს მაქვს მარტო, ეხა დაყნებული პირველი. რა დააკვირდი ფეთს, დაბრალო წერია, ვიზუალიზაცია მოხოდეს მანდ. აჰა. 8 წალი ჰოვერბორდის. ფასტაკლება არა თუ არა? ფასტაკლება დაიც თანამეს ჩაიტვირთება ჩემი კომპიუტერი და ის. ბიჭო, ის რა დაამატეს? ჰო, იმას შედი, ჰო, შოპში, ოღონ იმენას შოპში, ინვენტორის შოპში. ოპა, გეიმ პასს ვყიდულობ, ჰე. შეიძლება ხო, მეგობრებო? რამდენი? რამდენი? 400 ღირს და ეხა ვყიდულობ. არიყიდო რატი, მაგნიტი არის ეგ იგივე, ანუ მე უყურე რა შვება ა კოლექტებს ორბებს და ლუთფეგებს ნებისმიერი ადგილიდან. ბიჭო, ქვესტებიც დამატებულა ე. მინდა რა სიძახითო? 100 candy cane-ის რო გატეხო, გაძლევს 1 მილიონი იმას. აი, თამაშ დავარესტარტე ბიჭებო, თამაშ დავარესტარტე ბიჭებო, დამელოდეთ რამდენი წუთი. მე ვამტრე. რაიპოვე? candy-ები რა. candy cane-ები. აჰა. დამოემი რა სიცალის გატეხვა ვიჩალჭ. დავაი. VIP ხალხო არის ჩვენს Discord-ის სერვერზე და ეს რა ქვია? შეგიძლიათ და გავერთოთ. კვერცხებთან დაკავშირებით რა ხდება? აბა ერთი წუთი. დაემატა ახალი კვერცხი? რა ახალი კვერცხი? გადადი და ნახე რა მაგარაც ხდება. რა არის აბა განსხვავებული? მე ხო ვიცახი აქ ქვესტები დაემატება მეთქი რატე? დაემატებოდა. რა თქვია რა? აბა ახალი კვერცხი სად არის? სასონ ახალი კვერცხი არ დამატებულა. ახალი ქვესტები მეთქი, კვერცხზე ვიძახე, კვერცხი არ დამატებულა ახალი. სადღაც არის, ხო, ეწერა როგორ. სადღაც იქნება. მოიცა? ანუ ვიდეაში ხა ტექ შოპში გადმოდით აბა?
არა, ხომ? აი. აი, სკენდიები ესენი ხო არ არის, აი. ბიჭოს ხაუნდება რა, რაღაც რენდომად. აბა, ეს ერთი ფეთი დავაკოლექტეთ. მომისმინე ახლა შენე. ანუ ძალიან ბევრს რომ ატრევს ხვდებით? აუტოკლიკერი რომ ჩავარდო ძალიან ბევრს მომცემს. ბიჭო, მარტრამდის სიძლევა. ნუ ანუ ძლევა თითო დაგატეხმა. ბიჭო, ტექსტში რამდენს მოიცემა? ფანტაში ძალიან ბევრს სიძლევდა და ტექსტში რამდენს ერთობში იმას აღშრები ახლა მე და რატი აბა ის ახსენე უცებ Game Pass ვიდეოში 186000 მაძლევს ხო არ გადაო ბიჭო ანუ ეს გაორმაგებული არის როგორც მივხვდი ძალიან ბევრი აი ძალიან ეხა აი აქ აუტოკლიკერი რო ჩავრთო წამებში და ვაიმე Samsung ჩვენი ხრიკით უნდა დატრიალდი აქ რა ჩვენი იმით მე გიხარი აჰა შენ და სამოსი არა აა კონო მეგეც არ მერ არ გავტესტოთ ბიჭო, ის პონტი არო 1000 ერთხელ კენდი კენის პონდება და მაგას შობს ტექნ ენტერში გაფარმო. და ბოლოში რო გავფარმოთ არ ღირს? არა, არა, ბიჭო, შენ რო ფარმოდი, ახლა რამდენი ხანი გქონდა დატოვებული მითხარი სპოილერზე? უფ, რავი, ძალიან დიდი ხანი. მაინც ვაგებით მოხდა უფრო კარგი არისო ემირა მე გთქვა რა. სადაც დაახლოებით რამდენი ხანი? რავი, ბიჭო, მთელი ღამეც მქონდა დატოვებული. და რამდენი აგრო? რავი. რამდენი მქონდა? არ მახსოვს ესე თუ და მაგრამ საკაიფოდ მოაქ რა. 1500. შენ რომ მომწერე 275 მილიონი ავაგროვეო, 4-მდე დავტოვეო, მაშინ მომწერე. ხო, მაშინ არაფერი არ მქონდა. ხო, რა და მაშინ 700 მილიონია და მე რომ გიქრა რომ 50 მილიონ შოულო, გასიზა. ეკენტერი. ანუ სად გადადიხარ მითხარი? ეკენტერი უა, KVC უა. ეკენტრი ქვია მაგას ბიჭო ეკენტრი რაც ქვია ბიჭო აა ესე და სპაუნდება თუ რა სიზავს აა და მომო ბიჭო რენდომზე სპაუნდება აი ლო დე რა სამტრევ აბა ერთი რა რა სამტრევდი აბა მითხარ ეკენტრიში ვარ მე დაილოგე ეჩეს რომ მომიტრევა და ნახე რამდენი ლუთვიქს დაყრის და რამდენს მიწევს და უი რატი აი არა არ დაუშვოთ თქვენ არ დაუშვოთ ხელი არ ახლოთ აი პროსტა მაინტერესებს ანდას მომწევს აბა აუ ჯაჯარობთ ეს თავისი თალა კოლექტივს ე სხვათა შორის Game Pass-ი რო არის ეს თავისი თურა კოლექტივს Samsung აფკას რო დატოვო პირდაპირ დაგხვდება გაიგე აი რა საკოლექტებს თავისი წესურად ახსენე ლუთვეგებს საკოლექტებს თავისი თქო ხო გითხარი აა ხო ბიჭო Game Pass-ით აბა აი მუსმენ არიცი რა იმენა რა ორბებს და ლუთბეგებს ნებისმიერ ლუთბეგებს და ორბებს ნებისმიერ ადგილას სადაც დავარდება ა კოლექტებს ეგრევე. ეხა უყურე. რაღაცას გეტყვი. რაღაცას გეტყვი. ხო, ფარი სანამ მიტყვი, მაგ იმაში გამოგადგება რომ ძალიან ბევრი ლუთბეგს ოიღებ რა მე წედავს და შეიძლება გაგიქრაშო. აი, ზუსტად, ზუსტად. კი, კი, კი. ხო და ეგრე ხო? ეგრე თვითონ ვაიღებს რომ დატოვო, ძმაო, არც გაჭედო და არც არ ვიქნები. ან ერთი რა კონტენცი რო გიჭედავს და ლუთბეგები არ განახები რა ან რო გაგიქრაშა და ლუთბეგები ანახები არ გაგიქრა და ეგრე გამაზე 2 მილიარდი ლუთბეგები იმიტომ რომ 2 საათი ქონდა დატოვებული ყველა ტრიპულ გამეჯის ტაიპეტებით და ერთი ლუთბეგიც არ ამიღია გამიქრაშა და გამაგდო კი ანუ ბევრად კაი რაღაცა არის რა ანუ დროც არის კარგება არც კოინი არის კარგება და რავი ძალიან მაგარია რა. ეხა 70000 ვიღებ ამას რო ვურტყამდა. ნუ რო თქვათ რომ ძალიან ბევრია თქო. ბიჭო, რომ მოიწევა დააკვირდი, რამდენი ლუთბეგს მოგცემს და მაგაზე. აუ, ეხა ცოტა რთული არის მაგაზე დაკვირდება. მე რა ნახოთ აბა? რატი ტრეიდი მოდი უცხო. მოცა ეხა ეხა მოცა და. მომცა 260 აა 15 მილიონი ე. მე რა? ბევრია? აბა რა, რიქ რამდენს იღებდი აბა გაიხსენე? ბიჭო, ეხა უყურე, აქ რო ვურტყამ. გეტყვი ეხა უყურე. თითო დაკლიკებაზე ვიღებ 77000 ვიღებ თითო დაკლიკებაზე. თითო დარტყმაზე რა დაკლიკება. და ეხა აი აქ გადმოვედი ტექფორულში. მომისმინე. და გეტყვი ხა რამდენს მომცემს? საინტერესოა. ბიჭო, ყველა ფარმავს მაგ გეუნები. მასადე? გეტყვი, მე თვითონ მიჩქარო. არ მანდ ლუთბეგებზე უნდა იყო? აქ გაძლევს თითო დარტყმაზე 272000. მერე. რა, ბიჭო, თითო დარტყმაზე გაძლევს 272000. ეხა 300000-ზე მომცა.
და იგი 70000 გაძლევს. ბიჭო, მე ეს ფეგებს ეგერულია რატე. იქ შეიძლება ანუ როგორ აიცი შანსია რომ ორი მწوانه ლუთბეგი ერთად დააგტო და იქ უფრო მეტს გაფარმავ ჯამში რა ბოლოს. ანუ შენ ამბობ რომ რატე მისმინე ეს აკეთებს კონცენტრაციას ლუთბეგებზე. და შენ დარტყმაზე ხდები? გასაგებია. ხო მაგრამ ანუ უფრო მეტ ჩაულო. აქ იგვაძლევს რა 300000 მაგრამ იქ 70000 70000 ხო იძლევა შენ რო თქვი და პლუს კიდე ლუთბეგები რო ხრის კიდე ბლომათ მარა. გასაგებია, გასაგებია. ხო, მე გავხსნი 2 მილიარდი მაქვს და გავხსნი, აბა რამის დაუმდე. ბიჭო, სხვადასხვა შეგვეძლება რა საფსონ რაღაც ტრეიდიო რას ეძახდი? დიახ, დიახ. მაგა გამოუშვეთ, გამოუშვეთ. 20 ფეთი ყავს უკვე. წინა ვიდეო შევთქვით, რომ 20 ფეთი ყავდა, ანუ 19. წინა 19 ყავდა, ხო? არ გეთქვია. ეხა 20 ყავს კი. კარგი, ეს გათამაშე, ეს შენთვის დაიტოვე და დახმართ ეს ჩააგდე. ვაი მე, რა გიჟი კაცი ხარ, რა გიჟი კაცი ხარ. ის კოლექციის პეტები რო დაგიტოვე, ეხა ხვეწები და გამომიწე რა. გამომიწევეთ კიდე კაცო. წაიყვანე, წაიყვანე, წაიყვანე. Huge catch როგორ დააგდო ხახა გასწავლე. ბიჭო, აღარ ჭედავს ე? ფეთის ატრეიდებს ეს აღარ ჭედავს Samson. ვა, არა, გაჭედა, გაჭედა. აა, გაჭედა. აუ, თვალიე სამ შოპილ წახალს რა. ანუ და გეთქვა. იმენა. ორიჯინა. მოიცა. ერთი ის არ და ბიჭო, დასაკვირვები ვართ. ახალი სლოტი ხუ არ გამოვიდა 21 პეტის დაყენება. აი, მე წერდა პრობლემას. არა, და 50 პეტი კოლექციაში. არ გამოსულა წეხონო. სიო, ხო Samson? რა გადახედე აბა, კიდე თუ არ. აბარა. მეგარ. რომეკეთებ ხოლმე რა, რამე ხوار დარჩა. კაია, ყურადღება, კაია, იგი საკითხი ხوار გადა. უი, მოდი ახლა და მეგასწავლო. მალობა, ჭეჭე, ჯიგარი ხარ. Thank you. არა, არა. ვაი, მე ის დამოუჭა. ეხა. ეხა მეცადე. ერთუთი შოპში გადავალ, უცებ რა, ერთი წამი და ზუდად. ბანკიდან გამოვიდა რა ინტერესებს რა. კარგიით. რომა ჯიგარსონ 66, 66 მილიონი მომცა, ისა და ქვია. ნუ, წავა ხო? 66 მილიონი ხო? 24, წავა ხო, ნორმალურია. ანუ 64 მარტო ჯემებით და პეტები რო გიყრია პლუს 2 მილიონი დაგიმა. პეტები არ მიყრია. არ გიყრია ფეთები? აა, 2 ფეთი მიყრია. რამდენია და 2 მილიონი? ხო. ხა დაო, შევყრი ბიჭო კიდე რაღაცებს. ანუ რაც არ გჭირდება ეგენი შეყარე რა და შეინახე. შენი არაფერი არ მიდის კიდევ ერთხელ გაგიმეორებ და dark ისა სანტა ჩააგდე იმ. და ეხა უნდა გეთქვა, ეხა უნდა გეთქვა, მეორეჯერ გამეორება არ უნდა დამჭირდესო. მესამეჯერ გამეორება აღარ უნდა დამჭირდე. აი. რატი რამდენი გინგერი კოინი გაქვს? დაიცადე silver dragon-ი ჩაუშვეთ, ხო? არა, არა, სანტა ჩაუშდა silver stag-ი და უი silver, უი, ძალიან წინაზე ვთამაშებდით. წინაზე ვთამაშებდით. ნახავ, ნახავ, ჯიმა. ასექსია. ასექსია. ან ბევრი არის ალბათ. აი, ეცადა Samson. შენი პეტები ჩამეყარე და უკან მოხსნა. ჰა, ბიჭო, Samson, წინაზე 16 მილიონი ასე ვთამაშებდით, 98-იანს. აღარ მახსოვს. მგონი რა მნიშვნელობა აქვს ახლა ერთი მარა როგორ არა აქვს მნიშვნელობა ახლა ეს მყავს მე ეს მიტანია და მოდი ოუ ტრეი აი დიდა იდეაში მე ეს არც არაფერს არ მიწყვეტს 106-იანს გავთამაშე მე 98-იანს მე დავიყენებ რა გავთამაშე პრაიზში რა გინდა ერთი წუთი აუ რა პარაზიტია რა მოდი ჰა მოდი პარაზიტ და ხალხო ერთმანეთი დავუმატოთ მეგობრებში ჩვენს ვებზე ვინც იქნებით აი მე ვაი მე ვაი გაიხარე, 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 მალოთ ბატონოში მაგათაცი. გავფარმოთ ერთად მეც დაგამატებთ მეგობრებში, ვინც ჩემს ვებზე იქნებით ხოლმე. და გავფარმოთ და უფრო მეტი კოინები ავაგროვოთ. და პლუს ღამე ვინც დატოვებთ ხოლმე, ერთმანეთი დავუმატოთ მეგობრებში აუცილებლად, რომ გაგვიოთხმაგდეს და გაგვისამაგდეს და რამე რომე ხო ხდებით. გაგვისამაგდეს არა. ის მასე ვიყო ორთელ რამდეს. აა, გაგვე ორთელ რამდეს ესე იგი. ორთელ რამდეს არა. ხო მაგრამ თქვი. მოდი რაღაც. დაიცა. პარაზიტები ერთი წუთი მადროვით. რა გათამაშების გამარჯვებული არ გამოავლინო. ჩოლებრივი პარაზიტები არიან სახლის პირობებში მეგობრებო. დამოლეთ ამ წამს. მეგობრებო, აი, უყურეთ რა. ვიდეო დაპაუზებული მქონდა.
მქონდა და ახალგაზრდა ჭეჭემ აძლევდა ამ ფეთს. ძალიან დიდი მადლობა ჭეჭე ბატონო, გამოგართმევთვი ამ ფეთს, არ გეკონოს რომ გამოგართმევ. და მე 20 ფეთად დავიყენებ თამას. ხო და მოკლედ მე 20 ფეთად დაიყენებ ეგავ. შეგვიძლია გავთამაშოთ Silver Dragon-ი, Silver Dragon-ი. და გათამაშებს გამარჯვებას ახლა ვიკითხეთ და ველოდეთ რომ რამდენი მეწამე. მოკლედ მეგობრებო, 106 მილიარდიან ფეთს ვათამაშებთ და 106 მილიარდიან ფეთს და გათამაშების გამარჯვებული არის Soso Quantalian-ი. მოკლედ ძლივს ვიპოვეთ გათამაშების გამარჯვებული. კაცი, შვილი, გათამაშებაში მონაწილეობას აღიღებს და ძალიან დიდი შანსი გაქვთ რომ სხვა შეიძლება საერთოდ გათამაშებაში და გამარჯვოთ. მართლა ძალიან დიდი შანსი არის საერთოდ აღიღოს რომ. მე ხერხია Huge Cat-ი გათამაშია ამ ფანქი. აი, ყურე. ტიპი წესებს გასრულებენ ძმა. ანუ წესებს ასრულებენ, მაგრამ Instagram-ს არ ვლინკავენ. აუ ეს რა პარაზიტია, საუბარი მაცადე ბიჭო. ანუ იდეაში აკეთებენ წესებს, მაგრამ Instagram-ს არ აგდებენ კომენტარებში და მიკურს. მოკლედ, ამ ეტაპზე გავათამაშოთ ისევ და ისევ Silver Dragon-ი. ხო და Sapson, პეტები, კერდა ფეთები ხო არ მომატებულა იქ? კოლექციის. არა. ой, моя мата. Ну, что там? Ара. კი ბატონო. მოგეთ გავათამაშოთ ისე 106 მილიარდიანი ფეთი. წესები ძალიან მარტივი აღწერაში არის. გათამაშების წესები, ანუ უნდა გამეწერო არხი და ლაიკო ვიდეო გააქტიურო. საერთოდ კი გამეწერო ჩემ მეორე YouTube არხი გაწევრიანდე Discord-ში და მომფოლოვო Instagram-ზე გაწევრიანდე Facebook group-ში და მომფოლოვო Facebook-ზე. კომენტარებში და ლინკო შენი Instagram-ი. გათამაშების წესები არის აღწერაში. ჩაიხედეთ, უმარტივესია. არაფერი ესეთი განსაკუთრებული წესი არ არის, ანუ სკაპაცკუპით კეთდება ყველა წესი რა. და VIP-თან დაკავშირებით ჩვენი VIP server-ის ლინკი, როცა ეს ვიდეო დაიდება, აი აქ ჩავარდება ჩვენი server-ის ლინკი ანუ ინფორმაციაში. ხო და მოკლედ აი ჩვენ Discord-ში შემოგვყვეთ. დღესაც ვერ შეხვედით, ანუ კვერცხებს ხსნით და არ გაგიკვირდეთ. დიახ. სხვა ესეთი საფსონ რამეს თქმა გვინდა? მე მინდა მე. ბიჭო, გლიჩის სხვა ვიდეო ხო არ გავაკეთოთ, მაგას ვფიქრობ. გლიჩის სხვა ვიდეო ჯობია. ემილას დაუთმოთ იმენა ვიდეო. ანუ აი ვერ ანუ ხო რა, სტანდარტულად რა, ბატონო, ბიჭო, პარაზიტია თქო, გეუბნებით მე ვარ გისმით და რა გავაკეთო. ხო, ნუ რაღაც კაი ფარმის ხერხი ვნახე მე მგონი. ხო, ბიჭო, მე ფარმზია და მაგიტო მინდა რომ ხალხი ამ ახალ ორი X7-ზე ხო და შემოდით ჩვენ Discord-ში, ხალხო. ეგერ ემირი არის 24-ში ვიდეს Discord-ში. კითხეთ და ჩვენ გასავლით. მიკროფონი აღარ მაქვს ხალხო. რავი, კარგად ლაპარაკობ ჩვეულებრივად. ნუ Sapson-ა არის მეგობრებო, შეგიძლიათ მე მკითხოთ. თუ უნდა შეგიძლიათ Sapson-ას კითხოთ, ასე გა Sapson-ას აქვს მიკროფონი. ხო და რავი, ეგ არის რა. მონი აღარფია ხო სადგურ Sapson? რავი, გადავიდეთ, გადმოდი ერთ წუთი კრიპტო. რავი, ისწრაფად შემოვედით, მან და ეგ არ გავიკეთებია რა ტინა. დავაი, ყუთებს გახსნა? არა, ყუთები რამდენი გაქვს? ყუთები ნუ 500. არა, ძალიან დიდი ვიდეო გამო რა, არის შემოვედით. ხო, ანუ ყუთების გახსნა არ ვინ, ანუ ამას დააკვირდი, ქვესტები იძლევა. აბა, ქვესტები სად არის ერთი წუთი აბა? აი, დააკვირდი, ბრიაკ 1000 კედი. უი, მე რა 6 დავამტრიო. რა ცოტას გაძლევს ის სულელია. ანუ 16 მეტი გაფეხები ძერან დაუსტევდი. გაი ბიჭო. ეს მინისტიკარი ერთ ფოსხში დავაგდი. აუ ეს რა გიჟია. წავედი ხალხო, მე უკვე აღარ შემიძლია ლომკამაკ დაგემშვიდობებით თქვენი წარმატებები. ხა უნდა ვითამაშო ბიჭებთან ერთად და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, კარგად იყავით და ჩაერთეთ ყველანი გათამაშებაში უმარტივესი წესებია. ჩაო, კაკაო.